ჩვენი სტუმრები არიან ვიქტორ ყიფიანი და სერგო ჩიხლაძე. მადლობა ჩვენ სტუმრებს. მე ბატონ ვიქტორთან საუბრით დავიწყებ. ბატონ სერგო, ხშირად არის ხოლმე ჩვენი არქი სტუმარი, მას უფრო კრიტიკული პოზიცია აქვს. ნახოთ, რას ამბობს ბატონი ვიქტორი. მე მას მივესალმები, იმედია მისი კადრი კარგად ჩანს ახლა. ბატონ ვიქტორ, მოგესალმებით, მადლობა. სოფლიო მასშტაბით მიდის რევიზია, საუბრები, რომელი ქვეყანა როგორ გაუმკლავდა ამ ურთულეს გამოწვევას, რომელიც შეიქმნა და რომელიც არ დასრულებულა, ფაქტია, მაგრამ რაღაც მთავარი ტალღები მაინც გადაილახა, შეიძლება ამის გაანალიზება. მათ შორის საქართველოზე საუბარია. თავად ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ჩვენი არჩევანი არ გავს არცეც, რაღაც ჩვენი მოდელია. თქვენი აზრით, როგორ გამოიყურება ხელისუფლება აი ამ პროცესის წარმართვისას? ბუნებრივია, არ იგულისხმება მხოლოდ ეკონომიკა, მხოლოდ ეპიდემიოლოგიური ვითარება, ზოგადად მთელი სურათი. ქალბატონ დიანა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენ ახსენეთ, რომ კრიტიკულობა დამოკიდებულებისა მთავარი არის, რომ ჩვენ ყველა სამ კრიტიკულობაში გვაერთიანებს მხოლოდ ერთი სურვილი, რომ რაც შეიძლება ნაკლები დანაკლისითა და დანაკარგით გამოვიდეთ ამ ვითარებიდან. ამ მხრივ, მგონი, ეს სურვილი ჩვენი ყველასი გამაერთიანებელი არის. ეხლა რაც შეეხება ზოგადად შეფასებას, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია მოგწონდეს ან არ მოგწონდეს. ეს არამარტო გემოვნების საკითხი არის, არამედ მსოფლმხედველობის. მაგრამ ძალიან არსებითი არის შეფასებისას, რა საზომს გამოვიყენებთ, შეფასების რა მეთოდოლოგიაზე შევთანხმდებით. ჩემთვის პირადად, ჩემი გადმოსახედიდან, ჩემი რჩევითა და ჩემი რეკომენდაციით, ასეთი საზომი, ასეთი, ესე ვთქვათ, შეფასების ვექტორი უნდა იყოს სამგვარი. პირველი, ის გეგმა, რომლითაც მიყვება ხელისუფლება ამ კრიზისთან გამკლავებას, რამდენად საზიანო არის ეკონომიკისათვის, ანუ რამდენად სწორად უჭირავს მას ბალანსი ჯანმრთელობის სფეროში რისკსა და ეკონომიკურ რისკებს შორის, ეს ალბათ ერთი საზომი არის. მეორე, ზოგადად ორგანიზაციულად, ლოჯისტიკურად, აი ჩვენ შეზღუდვების მოხსნის მორიგი განცხადება მოვისმინეთ, რამდენად სწორი ბალანსი არის დაცული აქ და ესე ვთქვათ, ეს ბალანსირებული მიდგომა თვიდან, ესე ვთქვათ, საგანგებო ვითარების გამოცხადებიდან ამ დღეის შათვლით, რამდენად ესე ვთქვათ, აქ ბალანსი არის დაცული. და მესამე და მთავარი, ალბათ, ეს არის იდეოლოგიური მხარე. რამდენად გასაგები არის ხელისუფლების კომუნიცირება საზოგადოებასთან, რამდენად ესე ვთქვათ, აღქმადი არის მისი განმარტებები და რამდენად ეს განმარტებები და კომუნიცირება ხელს უწყობს საზოგადოების მინიმუმ დიდი ნაწილის კონსოლიდირებას ხელისუფლების მიერ ბრძოლაში. გეგმა, ამ გეგმის განხორციელების ლოჯისტიკა და როგორ უხსნის საზოგადოებას, რასაკეთებს და რატომ აკეთებს? აი, სათქონდა ჩავარდნა ან სათქონდა წარმატება ხელისუფლებას? მე ვფიქრობ, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ ქართულ გეგმაზე და თქვენ ახსენეთ, რომ ქართული გეგმა გამორჩეული არის, მე ასე მომესმა ყოველ შემთხვევაში კომენტარში. არა, თავად ხელისუფლება ამბობს, რომ ეს არის ქართული ტრენდი, რაღაც ჩვენ, რაღაც ჩვენი ბალანსის მოძიება ცდილობთ. ეს არის ქართული? კი ბატონო, თავად აღნიშნავენ, რომ ეს არ არის ვინ აღებული. ეს არის რა თქმა უნდა ნებისმიერი გეგმა და ნებისმიერი ბრენდი არის ერთგვარი, ესე ვთქვათ, ეროვნული ხასიათით განმაპირობებელი, ეროვნული კონიუნქტურითა და კონტექსტით. მაგრამ მე ძალიან ხშირად ასეთ თემაზე, როდესაც ჩამოვარდება საუბარი და შედარებაზე და გამორჩეულობაზე, ყოველთვის ერთი ძალიან ისეთი სადა და გასაგები მოწოდება მაქვს. შევადაროთ ზოგადად ანალოგიურ ანტიკრიზისულ გეგმებს, ჩვენი ანტიკრიზისული გეგმა. შევადაროთ კონცეფციის დონეზე, შევადაროთ პრინციპის დონეზე. არის რაიმე საერთაშორისო პრაქტიკაში ისეთი, რასაც ჩვენ არ ვაკეთებთ, ან არის ისეთი რამ, რასაც ჩვენ ცუდად ვაკეთებთ ან არაჯერულად ვაკეთებთ? აი, ჩვენ როდესაც საუბრობთ, რომ გლობალური კრიზისი არის, გლობალიზმი ამ კრიზისისა სწორედ ასეთი შედარებებისა და პარალელების გავლებაშიც გვეხმარება. კი ბატონო, დაგიბრუნდებით. ბატონო ვიქტორ, ქართული პროგრამა. დიახ, დაასრულეთ მაშინ, დიახ. მე ბოლოს მინდა დასმითი წინადადების სახით თქვენ შეკითხვაზე. მე ვფიქრობ, რომ მიუხედავად უნიკალურობისა, ქართული მიდგომისა და ჩვენ ხასიათში და ჩვენ სტატისტიკაში ვლინდება, გნებავთ, მაინც არის გარკვეული პოზიტიური შესადარებელი პარალელები, რაც ფიქრობ, რომ
იმ კრიტიკის ტემპს და კრიტიკის გრადუს ცოტათი უფრო ზომიერს გახდის ამ ანტიკრიზისული გეგმის. კი ბატონო, დაგიბრუნდებით აუცილებლად ბატონ სერგოსთან გადავალ. ბატონ სერგო, გეგმა ამ გეგმის ლოჯისტიკა და ახსნა საზოგადოებისთვის რას ვაკეთებ და როგორ? აი ამ ჩამონათვალში თქვენი კრიტიკა რომელ ნაწილს ეკუთვნის? მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, როცა ვსაუბრობთ გეგმაზე, მის შეფასებაზე, აქ კონკრეტულად უნდა ვისაუბროთ კონკრეტულ მიმართულებებზე, კონკრეტულ ინდიკატორებზე. ანუ რა არის ეს გეგმა, როდის მოხდა მისი წარმოდგენა, რა, როგორ იმპლემენტირდება და რასთან მიმართებაში ვთქვათ ვაკეთებთ შედარებას ან შეფასებას. რაც შეეხება თვითონ გეგმას, ახლა მე უფრო შეიძლება განდაცვის ნაწილზე გავამახვილო ხო ყურადღება მთლიანობაში, თუმცა რაც ხშირად გვესმის ხოლმე, ეს არ არის სწორი, რომ დაუპირისპიროთ ერთმანეთს. აი მე ჯანდაცვისთვის ვაკეთებ რაღაცას, ან ეკონომიკისთვის ვაკეთებ რაღაცას, მთავარი აქ იყოს სრული თანხვედრა ამ ორი, ასე ვთქვათ, მიმართულების. მთავრობა ამბობს, რომ მათ იპოვეს ბალანსი. იპოვეს თუ არა ბალანსი გეგმაში, ლოჯისტიკაში და კომუნიკაციის დროსაც მოახერხეს თუ არა დარწმუნება საზოგადოებისა. იახ, აი დავიწყოთ და დარწმუნებიდან. იგივე კომუნიკაცია ძალიან კარგი საკითხს შეეხო ბატონ ვიქტორიც. კომუნიკაციის მხრივ მე ვფიქრობ არის სერიოზული პრობლემები, იგივე რომ ავიღოთ თქვათ, იგივე ჯანდაცვის კუთხით, ხომ ხშირად ისმება კითხვები სხვადასხვა წარმომადგენელი სახელმწიფოს მხრიდან, სხვადასხვა პასუხსაც ხანდახან ურთიერთ გამომრიცხავს. ხშირად ვსვამთ კითხვებს იგივე მზადყოფნასთან დაკავშირებით, ამ ხრივაც ვიღებთ თქვათ იგივე ჯანდაცვის მინისტრისგან მზადყოფნაზე აბსოლუტურად აცდენილ ციფრებს ორი კვირის შუალედში. აბსოლუტურად ხშირად აცდენილი ციფრებია. ხშირია იგივე კომუნიკაციის დროს არასწორი მოლოდინების შექმნა. იგივე რიცხვთან დაკავშირებით, რომ აი 20 შემთხვევა გამოვლინდა და ეს ძალიან ბევრია, ხვალ გვექნება ცოტა ნაკლები, მეორე დღეს გამოდიან, რომ აი 5 შემთხვევა გვაქვს, ეს კარგია, გუშინ 20 რა, ბევრი შემთხვევა იყო. რეალურად, ანუ რეალური მოლოდინები უნდა შექმნათ და რეალურად უნდა აუხსნათ ადამიანებს, რა არის მოლოდინი, რატო 20 შემთხვევაც არ არის ბევრი და უნდა აუხსნათ ადამიანებს ზუსტად რამდენს გაუძლებს ჩვენი დაცვა. პირობითად თუ გვაქვს 500 საწოლი, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შეიძლება პირობითად აუვიდეთ მთლიანობაში 5000 პაციენტს, იმიტომ რომ აქედან ყველას არ დაჭირდება ხო საწოლი ოთახი და საწოლი და რეანიმაცია და ასე შემდეგ. პირობითად ვამბობ. ანუ ესენი უნდა განვუმარტოთ, არასწორი მოლოდინები არ უნდა შევქნათ. მეორე, რა არის ის ინდიკატორები, რომლითაც ჩვენ რაღაცას ვამკაცრებთ? ბატონ სერგო, როგორ ვამოწმებთ, რომ მთავრობამ კარგად იმუშავა თუ ცუდად? თავრობა ამბობს ამისთვის და ეპიდემიოლოგებიც, იმიტომ რომ ვერ გავყოფთ მაინც ერთიანად, არის პროცესი სათავეში, სტატისტიკა არის ამის აჩვენებელი. არის თორე სტატისტიკა ინდიკატორი, რომ სწორი მიმართულებით მიდის პროცესი. კი ბატონო, როდესაც რაღაცებს ვაფასებთ, უნდა დავეყნოთ სარწმუნო მტკიცებულებებს, სტატისტიკას, კვლევის შედეგებს. აი ხა მივედით ზუსტად სტატისტიკამდე. იგივე ხო, შეზღუდვების მოხსნა, ეკონომიკის გახსნა, რა თქმა უნდა, თანხოდრაში უნდა მოდიოდეს აი ამ სტატისტიკასთან და ეპიდუსაფრთხოების სიტუაციასთან ქვეყანაში. ეხლა სტატისტიკაზე, როდესაც ვსაუბრობთ, ჩვენ სპეციალისტები ხშირად ვახსენებთ, რომ გვესაჭიროება სარწმუნო სტატისტიკური მონაცემები, სარწმუნო ეპიდემიოლოგიური კვლევები და აქ ეპიდემიოლოგიურ კვლევებს მხოლოდ ის, რომ დღეს ამდენი გამოვავლინე, გუშინ ამდენი იყო, დღეს ამდენი დაემატა, ეს არ არის. ეხლა ეს შეიძლება ფართო საზოგადოებისთვის იყოს ძალიან საინტერესო, მაგრამ ჩვენთვის სპეციალისტებისთვის, კვლევარებისთვის, აი უფრო ჩაშლილ სტატისტიკურ მონაცემებს, კვლევებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. იგივე სეროპრევალენტობის კვლევა, ხო, რომელიც ვთქვათ, იგივე სენტინალური კვლევები და ასე შემდეგ, რომელიც უფრო მეტ ინფორმაციას გვაძლევს ზუსტად. ანუ ეს ძალიან ზოგადია თქვენი აზრით, ეს სტატისტიკა. კი, რა თქმა უნდა, დაგიბრუნდებით ძალიან მალე ბატონ ვიქტორს მინდა ვკითხო, რა არის იმის მაჩვენებელი თქვენთვის, ბატონ ვიქტორ, რომ სწორად მიდის პროცესი, რომ გეგმაც, ლოჯისტიკაც და კომუნიკაციაც არის სათანადო დონეზე. რითი ვამოწმებთ, გაამართლა თუ არა აი ამ მიდგომამ თავრობის და ეპიდემიოლოგების? არის თუ არა ეს სტატისტიკა ინფიცირებულთა რაოდენობას გულისხმობ ალბათ და შეიძლება მაყურებელიც, როცა სტატისტიკაზეა საუბარი, ბატონ სერგო საუბრობდა, რომ უფრო ვრცელი უნდა იყოს ეს პროცესი. თქვენთვის რა არის მაჩვენებელი ამის?
ესტები ძალიან კონკრეტული ვიყო ჩემს პასუხში, ქალბატონო დიანა, ვინაიდან პასუხებში კონკრეტიკა ფიქრობ თქვენი როგორც ამყვანის ძირითადი ამოცანა არის და რაც თავარი არის ის რაზედას მე და ბატონი სერგო საუბრობ, ეს გასაგები უნდა იყოს ჩვენი მსმენელისთვის. პირველი, რაც შეეხება კომუნიცირებას. მე მინდა ამ შემთხვევაში ობიექტურობის გზნობა მარ მიღალატოს და აუცილებლად თქვა, რომ ალბათ კონკრეტულ რეგიონებთან მიმართებაში, ეთნიკურ რეგიონებთან მიმართებაში, სადაც ისევ ჩვენი მოქალაქეები ცხოვრობენ, სასურველი არის, რომ ეს კომუნიცირება ალბათ შედარებით უფრო უკეთესი ყოფილიყო. თუ ჩვენ კომუნიკაციის, ესე ვთქვათ, ხარვეზებზე ვსაუბროთ, მე პირადად ვისურვებდი, რომ ამ ნაწილში კომუნიცირება შედარებით უკეთესი ყოფილიყოს. ზოგადსურაც რაც შეეხება, მე ხშირად ვსაუბრობ გლობალური პანდემია. გლობალური პანდემიის პირობებში ყველანი ვსწავლობთ კონკრეტული მოქმედების ალგორითმს. ყველა ქვეყანა, ვინც ამ კრიზისის ქვეშ მოექცა, დაკავებული არის, რომ ერთგვარი ფორმულა შეიმუშავოს მოქმედებისა და გადაწყვეტილებების მიღებისა. ამ პროცესში გაწმუნებთ ახლა რაღაც ახალს მე ვერ აღმოვაჩენ და ალბათ ბატონის ეგოს დამეთანხმება, რომ ხარბეზები და შეცდომები უბრალოდ ესე თქვა თანხვედრი არის ამ პროცესისა. ეს ერთი. ახლა მეორე, რაც შეეხება შეფასების საზომს. მე მოგახსენეთ თქვენ სტატისტიკა და არითმეტიკა ისეთი რამ არის, რასაც ესე თქვა წყალი არ გაუვა, მაგრამ თავი დავანებოთ სტატისტიკის ჩვენისებურ აღქმას. ჩვენ ვხედავთ, როგორი შეფასება მოყვება საზღვარგარეთიდან ჩვენს. აქ საუბარი არ არის, ვიმეორებ, მხოლოდ საქართველოს მთავრობის მიდგომაზე, ქართველების, საქართველოს, ქვეყნის მიდგომაზე, როგორც ესეთი და მის შედარებით წარმატებულ გამკლავებაზე ამ პანდემიურ კრიზისთან. ეს შეფასება უცხოური წყაროებიდან არის საკმაოდ პოზიტიური და დადებითი. რასთან გვაქვს ჩვენ საქმე? ჯან მოიქნება თუ მასმედია უცხოური მათ ობიექტურობის გრძნობა ღალატობთ და ესე ვთქვათ ვერაფასებენ პროცესორებ? თუ შეთქმულებას აქვს ადგილი და ესე ვთქვათ ცდილობენ რომ გული გაგვიკეთონ? სიმართლე როგითხრა, თუ მეორე შემთხვევა არის, მაინც მივესალმებოდი, მაგრამ მე მგონი მაინც პირველ ვარიანტს აქვს, შემთხვევას აქვს აქ ადგილი. ანუ სწორად ხდება აღქმა და სწორად ხდება კონსტატირება იმისა, რაც ქვეყნის შიგნით ხდება. კარგი. ამიტომ ის მომრავლებული შეფასებები, რისი ბოცმენი ჩვენ გავხდით, ალბათ აი აქეთკენ მივყავართ. როგორც ქართული საზოგადოება, ისე უცხოელი ექსპერტები თანხმდებიან ქართული პროცესის შეფასებაზე, რომ ეს არის მეტნაკლებად წარმატებულად განხორციელებული ბრძოლა. კი ბატონო, ბატონ სერგო, თქვენ დაეთანხმებოდით თუ არა ბატონ ვიქტორს, რომელსაც ერთ-ერთ საზომად ასევე მოყავს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის შეფასება და გამოხმაურებები ქვეყნის გარეთ? ვერ დავეთანხმები, არ ვიცი თუ შეიძლება რამე ისეთი დოკუმენტი ან შეფასება, რასაც არ ვიცნობ, თუმცა ჯანდაცვის კუთხით იგივე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას არსად არ უთქვამს, რომ ეს ქართული მოდელი არის ყველაზე წარმატებული, თუმცა მე ვისურვებდი, რომ ეს ასე იყოს და ვერც იყო და იმიტომ რომ პროცესი არ არის დამთავრებული და რეტროსპექტიულად რო შევაფასებთ და შევხედავთ, მერე გამოჩნდება რეალური სიტუაცია, იმიტომ რომ ქვეყნები იმყოფებიან აბსოლუტურად სხვადასხვა სტადიაზე და შესაბამისად ეხა შედარება აი ჩვენ და თქვა სამხრეთ კორეას ერთმანეთს ვერ შევადარებთ, ხო, აბსოლუტურად სხვადასხვა სტადიაზე იმყოფებით. ისინი მორჩნენ აქტიური кейის შემთხვევების რაოდენობა დაბლა წამოვიდა, მრუდი წამოვიდა, ასე შემდეგ. ჩვენთან ეს არ მომხდარა. იგივე თქვა ევროპის ქვეყნებში, ამიტომ სხვადასხვა ქვეყნებს რომლებიც სხვადასხვა ფაზაში იმყოფებიან და სხვადასხვა რეალობა აქვთ, ვერ შევაფასებთ. ასე რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას ეს არ უთქვამს. ახლა ის თუ იმას თუ გულისხმობთ, როდესაც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ ბატონ გახარიას მადლობა გადაუხადა, როდესაც ბატონმა გახარიამ ჯანდაცვის მუშაკთა დღეს მიულოცა და ასე შემდეგ, ნუ ეს ახლა სხვა შეფასებებია. მაგრამ ეს სხვა რამეში მინდა წავიდე, ამ იმაში არ შევალ პირიქით, მე მინდა რომ ყველაზე წარმატებული ქვეყანა ვიყოთ და ზუსტად ამას ვამბობ, რომ ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა და ეს ამ მხრივ არის ჩვენი პლუსი და პოზიტივი, რომ შეგვიძლია რაღაცებში მართლა პირველები ვიყოთ, რაღაცებში შეგვეძლო იგივე მასიურ ტესტირება გამოვლენაში და ამ შემდეგ პირველები ყოფილიყავით და თქვათ უფრო უკეთეს მაჩვენებელი ქონოდა და უფრო სარწმუნო ეპიდემიოლოგიური მაჩვენებლები ქონოდა და იგივე ეპიდემიოლოგიური ჩაღრმავებული კვლევები უფრო აქტიურად გვეწარმოებინა და შესაბამისად ეს დაგვეხმარებოდა ზუსტად შემდეგი ნაბიჯების ადეკვატურად დაგეგმაში და არ იქნებოდა თქვათ კითხვის ნიშნები, ხომ? იგივე მზადყოფნაზე, როდესაც საუბრობთ აი ძალიან კარგი საკითხი
შეეხო ბატონი ვიქტორი იგივე ეთნიკურ უმცირესობებთან, მაგრამ სხვა საკითხებსაც გავამახვილოთ ყურადღება. აი საზომები ხო არსებობს პირდაპირ საზომები, ვინ როგორ და როგორ შევხვდით ამ ზად 28 იანვრიდან დაიწყეთ მზადება. პირველი შემთხვევა გვქონდა 26 თებერვალს. თებერვლის ბოლომდე არ წარმოებულა საინფორმაციო კამპანია, არა თუ ეთნიკურად არაქართველ რეგიონებში, არამედ ძირითად რეგიონებში, ხომ? ტრენინგები ექიმების დაიწყეთ პირველი შემთხვევის გამოვლენის შემდეგ, ხომ? ისიც იყო ესეთ სპორადული ხასიათის, არარეგულარული და ასე შემდეგ. ზუსტად ეს არის მიზეზი იმისა, რომ ძალიან ბევრი სამედიცინო პერსონალი ყავს ჩვენ დღეს დაინფიცირებული. აი კონკრეტული მაგალითები თუ იმშელოთ, ხომ? იგივე ეთნიკურ რეგიონებზე უკვე ვახსენეთ. ეხა იგივე შეზღუდვები ავიღოთ. რამდენად თანაბარ ზომიერია ეს შეზღუდვები იმ ეპიდემიოლოგიური სურათის, რაც ჩვენ გვაქვს. აი ვინმე ახსნა რატომ არის მაგალითად კომენდანტის საათი ეფექტურად საბრძოლველი მაგალითად იგივე კორონავირუსთან? ამაზე ხო არავის პასუხი არ მიგვიღია. ხა ეპიდემიოლოგიურად ამას არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. ან რატო სამი კაცი და არა 10 კაცი შეკრება სტატისტიკისა და შეზღუდვების თანაფარდობა ეს ბოლო და რამდენს კარგავთ ყოველდღიურად, ხო? იმიტომ რომ ყოველდღიურად ხო დათვლილია ხა ეს რამდენი მილიონი იკარგება, ასეულობით მილიონი და შესაბამისად ბევრი რაღაც უფრო გამართვა შეიძლებოდა. აქ იმაზე საუბარი კი არაა, ჩვენ მეთანხმები ბატონ ვიქტორს, რომ ჩვენ ყველას გვინდა რომ წარმატებულები ვიყოთ, ჩვენ ყველას გვინდა რომ არ შეგვეხოს ეს კორონავირუსი, მაგრამ რა სტრატეგიას ვირჩევთ და როდის ვირჩევთ? ამას აქვს მნიშვნელობა. იგივე COVID პასპორტზე რო წავიდა, ხო, საუბარი შეიკრიბა 9 ქვეყანა და თქვენ 27 აპრილს ჯერ კიდევ რომ 31 მაისამდე ჩვენ აი ეს უნდა დავალაგოთ იგივე შემოშვება ქვეყანაში, ტესტირება გამომსვლელი ქვეყნიდან, ხო, ეპიდემიოლოგიური სურათის შესწავლა და სხვა შორის ამას ეფუძნებოდა დღეს მე მონაწილეობდი სტრატეგია აღმაშენებლის ფარგლებში, ჩავატარეთ პრეზენტაცია და აი ასეთ რაღაცეებზე არის გათვლილი საინფორმაციო საშუალებით. მოდით მოусმინოთ ბოლო ეპიზოდია ბატონ ვიქტორს, ბოლო სიტყვა, რომ თქვენ რამდენად დაეთანხმებოდით, რომ ამ ხრივ არსებობს გამოწვევები, ანუ მაჩვენებლები და შეზღუდვების თანაფარდობაზე. ბატონი სერგო, ძალიან ბევრ საინტერესო საკითხს შეეხო, ამიტომ ბუნებრივი არის ჩემგან დროის სამცირე მონაკვეთში საგნობრივად ყველა კითხვაზე პასუხის გაცემა გაჭირდება, მაგრამ ერთი ძმეთაც ძალიან კონსტრუქციული ფრაზა მინდა, ესე ვთქვათ, გამოვშიგნო მისი პასუხიდან და ამაზე ავაგო. ჩვენ ყველას გვინდა ვიყოთ წარმატებულები. აი ეს არის ალბათ ყველაზე მთავარი გზავნილი, რაც ყველას ჩვენ გვაერთიანებს ამ შემთხვევაში. აქედან გამომდინარე სრულიად გულწრფელად მინდა გითხრათ, რომც არ იყოს ჟანმოს არანაირი განცხადება და შეფასება. საერთო საზოგადოებრივი, საერთაშორისო მედია რო დუმდეს ქართულ პროცესზე, თავარი ჩვენთვის და ჩვენთვის უნდა იყოს ქართველი მოქალაქე, როგორ გზნობს თავს, როგორი არის მისი დამოკიდებულება პროცესისადმი, რამდენად დამაჯერებლობის გზნობა, რამდენად სიმშვიდისა და სიმტკიცის გზნობა უბრუნდება მას, როდესაც პროცესის მართვას ხედავს და მის თანამონაწილეობას ამ პროცესში. ჩვენთვის ძალიან არსებითი არის გამარჯვებულის ფსიქოლოგია დაგვიბრუნდეს. თუ კორონავირუსს შეუძლია ჩვენ ამ საერთო გასაჭირის ფონზე ერთი დიდი წარმატებული ფურცელი ჩაწეროს ქართულ ისტორიაში, ეს არის რომ გამარჯვებულის ფსიქოლოგიით გამოვიდეთ ამ ისტორიიდან. გამარჯობა, რომელიც არავისი არ გაიყოფა და შესაბამისად მომდენო გამოწვევებს სწორედ ამ ფსიქოლოგიით დახვდეთ. კი ბატონო, სხვა დროს შევეცდები, უფრო უცლადად შეიძლება სხვა სტუმრების ჩართვაც ამ დისკუსიაში, ფიქრობ საინტერესო იყო. ვიქტორ ყიფიანი, სერგო ჩიხლაძე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. მე მათ